ჩემი ბნელი მხარე ტერი არ არის, ის მასწავლებელია, რომელიც მიმართულებას მაძლევს მთელობისკენ. ჩემი ძალა იმასშია, რომ ვიყო ჩემი თავი და არა კარგი გოგონა. მე ვაძლევ უფლებას თავს დავინახო და მივიღო ჩემში ის, რასაც საკუთარ თავსაც ვუმალავდი. მე ვაღიარებ ჩემს ბნელ მხარეს და ვაქცევ მას ძალის და ზრდის წყაროდ. მე ვაღიარებ ჩემს არაიდეალურობას და ინტერესით ვიძიებ ყველა მხარეს ჩემი პიროვნების, ყოველგვარი კრიტიკისა და განკითხვის გარეშე. მე ვირჩევ ჩემს მოთხოვნილებებს და სურვილებს მაშინაც, თუ ეს ეწინააღმდეგება სხვების მოლოდინს. ჩემი მისია და ოცნებები უფრო მნიშვნელოვანია სხვის აზრებზე. აქ და ახლა მე ვირჩევ ჩავიხედო ჩემს სიღრმეში და დავინახო იქ სინათლეც და ბნელიც ერთდროულად. მე ვაძლევ უფლებას თავს გამოვხატო უხერხული გრძნობები და ვიცხოვრო მათ შესაბამისად. ყოველი შეხვედრა ჩემს ბნელ მხარესთან მხდის უფრო ძლიერს და უფრო ბრძენს. მე მიყვარს ჩემი თავი ისეთი როგორიც ვარ ბნელი მხარეების ჩათვლით. ჩემი ბნელი მხარე მასწავლის ბალანსირებას, ეშმაკობის, იუმორის და სიკეთის. ჩემი დამალული თვისებები ეს ნაწილებია მთელის და მე მადლობელი ვარ მათთვის. მე ვიკვლევ ბნელს, რომ ვიპოვო ნათელი ჩემში. ჩემი ბნელი მხარის მიღებით მე ვათავისუფლებ ადგილს ენერგიისთვის, რომელიც ქმნის. მე უსაფრთხოდ ვიძიებ ჩემს ეჭვებს და ვაქცევ მათ გაცნობიერებულ ნაბიჯებად. ჩემს ცნობისმოყვარე ნატურას მივყავარ ახალ სასარგებლო აღმოჩენებისკენ ჩემზე. მე ვღებულობ ჩემს შიშებს და ვაქცევ მათ ენერგიად, რომელიც მოქმედებს. მე ვაფასებ ჩემს უნიკალურობას და არ ვადარებ თავს არავის. მიღება ჩემი ბნელი მხარის აფართოებს ჩემს საზღვრებს. მე მიყვარს ჩემი თავი მთლიანად, ნათელით და ბნელით. მე ვსწავლობ ჩემს შეცდომებზე თვითკრიტიკის გარეშე. ჩემი ბნელი მასწავლის მე საზღვრებს და პატივისცემას სხვებისას. მე ვხედავ ასეულობას ჩემს ეჭვებში და ვიყენებ მათ როგორც კომპას ზრდისთვის. მე მივესალმები ჩემს არაიდეალურობას და ვაძლევ უფლებას მასწავლოს. ჩემი ბნელი არის წყარო ჩემი შინაგანი ძალის, რომელსაც მივყავარ სიბრძნისკენ. ჩემი ინტუიცია ნათელია, როცა მე ვუსმენ შინაგან ხმას. ჩემი ბნელი მასწავლის ფრთხილ ცხოვრებას და გაბედულად ცხოვრებას ერთდროულად. მე პატივს ვცემ სხვის საზღვრებს, ისევე როგორც საკუთარს და ველოდები ასეთივე ურთიერთობას ჩემსკენ. ჩემი საზღვრები ნათელია და მე მათ ვიცავ პატივისცემით საკუთარი თავისადმი და სხვებისადმი. მე ვაფასებ ჩემ თავს ისეც, როგორიც ვარ და ვაღიარებ ჩემს ფასეულობას ყოველ დღე.
ჩემი თვის შეფასება ძლიერია და საფუძველი აქვს რეალურ გამოცდილებაზე და არა სხვების აზრებზე. მე შემიძლია ვთქვა არა დანაშაულის გრძნობის გარეშე, როცა ეს საჭიროა ჩემი კეთილდღეობისთვის. მე ვენდობი ჩემს გრძნობებს და ინტუიციას, რომ სწორად განსაზღვრო ჩემი საზღვრები. მე ღირსი ვარ პატივისცემის და ყურადღების ნებისმიერ ურთიერთობაში. ჩემი პატივისცემა არ არის დამოკიდებული გარეგან მიღწევებზე, ის გამომდინარეობს შინაგანი მიმღებლობით. მე შემიძლია თავისუფლად ვითხოვო და მივიღო დახმარება და მხარდაჭერა უხერხულობის გარეშე. მე ვირჩევ გარემოცვას, რომელიც მხარს უჭერს ჩემს ფასეულობებს და საზღვრებს. მე შემიძლია ერთდროულად დარწმუნებული და კეთილი ვიყო. მე ვაძლევ უფლებას თავს დავისვენო და აღვიდგინო ძალები დანაშაულის გრძნობის გარეშე. მე პატივს ვცემ ჩემს მოთხოვნილებებს და ვაყენებ მათ პირველ ადგილას ჩემს ცხოვრებაში. მე ძლიერი ვარ ჩემს გადაწყვეტილებებში და ვიღებ პასუხისმგებლობას ჩემს არჩევანზე. მე მყარად მაქვს გეზი აღებული ჩემი მიზნებისკენ და არავის ვაძლევ უფლებას გადამეღობოს.